უმაღლე საბჭოს თანამდებობის საშუალება, რომ თითოეულ მათგანმა თავიანთი კანდიდატურა შეიძლება. არა, ჩვეულებრივ მაღალი სახალხო პირობებში ჩვეულებრივ ხორციული პარტიის წევრები. დღეს წარმოვადგენთ მართლმადიდებლების მართლმადიდებლებთან დაკავშირებულ პრობლემების შესახებ ანგარიშს. არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ განხორციელებული კვლევა აჩვენებს იმას, რომ საქართველოში სასამართლო ხელისუფლების ძალიან დაბალი დამოუკიდებლობის ხარისხი რჩება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად. ჩვენ ყოველთვის ვისვამთ ჩვენს თავს კითხვას, რა შეიძლება ყოფილიყო მოსამართლეების დამოუკიდებლობის შეზღუდვის საფუძველი. და ამისათვის გადავწყვიტე შეგვესწავლა ის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც მართლმადიდებლებას უკავშირდება. ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდა ევროსტა ასოციაცია როცა ახდენს ჩვენი გამონდებლობის მონიტორინგს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცვლილება განხორციელდა ბოლო პერიოდში, მიმხრელები, გარკვეული ხრელები, მოსამართლეებზე, სასამართლოზე ინსტიტუციონალური ზეწოლის მაინც რჩება.